გადავიდეთ ჩვენს პირველ ნაწილზე, როგორც იცით, მსოფლიო ამბებს მოვიხილავთ და დავიწყოთ სიცილიით. სიცილიაში ეტნას მთაზე ორწლიანი შესვენების შემდეგ ვულკანი გააქტიურდა, ლავა და ფერფლი ვულკანიდან რამდენიმე კილომეტრის სიმაღლეზე ამოიტყოცნებოდა. ვულკანის ამოფრქვევის გამო დაიკეტა ახლოს მდებარე აეროპორტები. ამ მასალას BBC ავრცელებს. გადავინაცვლოთ პარიზში. დღეს პარიზში გაიხსნა 13 ნოემბრის ტერაქტებისას დაზარალებული ერთ-ერთი კაფე, ალა ბონბიერ, ასე ეწოდება ამ კაფეს, რომლის ტერასაზეც ტერორისტებმა 5 ადამიანი დაცხრილეს. რესტორნის მფლობელმა გაახსნისას განაცხადა, რომ მისი კაფე ყოველთვის მეგობრული შეხვედრების ადგილი იყო და ასეთაც დარჩება მომავალშიც. On this Friday, the press turned out to mark the return to service of the staff and customers. Partir. Rebondir. What will we do to restart, to bounce back? Quelques travaux. Repeint les murs. We've done some work, repainted the walls to rub out the scars of this nightmare. გერმანიის პარლამენტმა დღეს მხარი დაუჭირა გერმანული ავიაციის ჩართვას ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ საჰაერო იერიშებში. თუმცა ევრონიუსის ინფორმაციით გერმანული თვითფრინავები დაზვერვას განახორციელებენ და ამ ეტაპზე დაბომბვებში მონაწილეობას არ მიიღებენ. Despite the raised voices of opposition, Germany's been very reticent to get anywhere near the front line in both Iraq and Syria, only supplying arms and training in both places to the Iraqi army and Kurdish Peshmerga. In Syria, German aviation will be used in a spotting role. ჩვენ უკანასკნელ დღეებში საუბრობდით ქალაქი რამადის შესახებ. დღესვე გრძელდება ერაყის სამთავრობო ჯარების იერიში ისლამისტების მიერ ოკუპირებულ ამ ქალაქის ქუჩაში. რამადი უკვე რამდენიმე დღეა იმყოფება სამთავრობო ჯარების ალყაში, რომელიც, როგორც ამბობენ, ისლამისტების გარშემო ნელ-ნელა ვიწროვდება. რაშა თუდაი ავრცელებს ამ ინფორმაციას. ამერიკის ფედერალური გამოძიების ბიურომ დღეს საქმე აღსნა დამატებით 16 ადამიანის წინააღმდეგ, რომლებიც შესაძლოა გახვეული იყვნენ ფიფაში მიმდინარე კორუფციულ სკანდალში. FBI ამჟამად იძიებს, იყო თუ არა მომდევნო მსოფლიო ჩემპიონატების მასპინძელი ქვეყნების არჩევანიც კორუფციული გარიგების ნაწილი. 2018 და 2022 წლებში მსოფლიო ჩემპიონატებს მოგახსენებათ რუსეთი და კატარი უმასპინძლებენ. ამერიკის პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ ხელი მოაწერა საკანონმდებლო დოკუმენტს, რომელიც უფლებას აძლევს ამერიკულ კომპანიებს ასტეროიდებზე მადნის მოსაპოვებელი სამუშაოები აწარმოონ. ექსპერტების ნაწილის აზრით, ახალი საკანონმდებლო აქტი ეწინააღმდეგება ამერიკასა და საბჭოთა კავშირს შორის 1967 წელს მიღებულ შეთანხმებას კოსმოსის ათვისების სფეროში. რაშა თუდაი ავრცელებს ინფორმაციას. საინტერესო დეტალურად რა შეთანხმება იყო 1967 ეს იყო დღეისთვის ბოლო ინფორმაცია. ჩვენ გავაგრძელოთ ეთერი და ახლა მუსიკის დროა.